Tavar prokuratura skidevertii rezonansului sakmis shestavla moutsebs rusetchi mtskhovrebi kartveli biznesmani deputat Kakha Okriashvilis misi gatatsebis dakotashi adanashaulebs da parlamentaristvis sadeputato upleba mosilebis shetsqvatas itkhobs. Sakme ekheba 22 tslis tsin momkhtar gatatsebas romlis detalebs Dmitri Beruashvili moambestan satelefono intervyushi ixsenebs. Biznesmanis mtkitsebi 1992 tsls momkhtar danashaulze sisxlis samartlis sakme araertkhel aghidzra, tumtsa am dromde arts erti ეჭვმიტანელის pasukhis mgeblobis saketkhi ar damdgara. Ნაბალი დადმანისის მაჟორიტარი დეპუტატი სატელეფონო ზარებს არ პასუხობს, თუმცა კახა ოქრუაშვილი ერთ-ერთ საგაზეთო ინტერვიუში წაღანებულ ბრალდებას კატეგორიულად უარყოფს. ბიჭმა თავი დამადებინა მუხლებზე, გადამაფარა ბუშლატა და მითხრა, რომ ხმა არ ამომეღო. იარაღი არ მოუშორებია ჩემი წელიდან. Mankanam gadaukhvia marjniv da viaret kidev 10 tsuti. Es Dmitri Beruashvilis 22 tslis tsinandeli chvenebis mtsire natsili am mashinis samartal damtsvelebs sakutari gatatsebis detalebze uambobda. 1992 tsels Dmaniseli Beruashvili Tbilisidan gaitatses ert-ert mitovebul shenobashi miiqvanes sadats 3 dghe dabmuli qavdat da mkholat gamosasqidis. Okrosa da 300000 rublis gadaxtis sanatsvot gaatavisuples. Beruashvili romelits akhla rusetchi tskhovrobs qveba rom gamtatseblebi misi tanamokhalakhebi iqven da mashinve itsno. Mogvianebit ki mat Kakha Okriashvilitan kavshiri daadgina. Magis zma da megovroba chemtsa bavshobidan. Mere es ambavi ro mokhda me is khatsi romelits ushualot iqo chem gadatsebashi, vitsani magatsan sats. Sakmis 22 tsliani khandazmlobis shemdegas Dmitri Beruashvili dartmnebulia ro misi gatatseba soret PSP's damputznebelma da dges mokmedma Dmanisis majoritarma deputatma dauqveta romelsats finansuri interesebi amozdravebda. ხოლო და ხოლო თულის გამო. იმიტომ რომ ამჩემ მუშაობდა კომუნისტური ძროს აღმოსავლეთ სამეზობლად. ყოდა ეგონათ რომ ძალიან დიდ ძალი ქონება ეკლებოდა. საკუთარი გადაცების ორგანიზებაში ბრალი დიმიტრი ბერუაშვილმა დმანისის მაჟორიტარ დეპუტატს მაშინვე დასდო. როგორც მისი ადვოკატი ყვება კახა ოქრიაშვილის საჩივრის საფუძველზე პროკურატურაშიც დაიბარეს. მოგვიანებით დააკავეს გადაცების უშუალო მონაწილე ორი პირი, თუმცა ქეთევან ბახტაძე ამბობს, რომ პროკურატურას არც ოქრიაშვილის წინააღმდეგ აღუძრავს საქმე და საბრალოდ მისი ძალისხმევით საქმის უშუალო შემსრულებლებიც რამდენიმე დღეში გაათავისუფლეს. დღემდე ამ საქმესთან დაკავშირებით არც ერთი პირი არ არის დაკავებული და არც ერთის მიმართ არ არის ბრალი წარდგენილი. იქიდან გამომდინარე ეს ჩემი სუბიექტური აზრია, რომ იყო პერიოდები, როდესაც მართლა შეეძლო ვიღაცას ზეგავლენა მოეხდინა, თუნდაც საგამოძიებო ორგანოებზე. თავად კახა ოქრიაშვილი დღეს არც მოამბის ზარებს პასუხობს და არც ბრალდებას. რამდენიმე დღის წინ გაზეთ პრაიმ ტაიმისთვის მიცემულ მცირე ინტერვიუში კი კომპანია PSP-ს დამფუძნებელი და დმანისის მაჟორიტარი დეპუტატი გატაცების საქმესთან კავშირს კატეგორიულად უარყოფდა. არ ვაკეთებს სისულელეებზე კომენტარს. ასე მე შემიძლია რომ გითხრათ, თქვენ ხართ დამნაშავე. ზუსტად ასევია ეს საქმეც. ამ არგუმენტების დიმიტრი ბერუაშვილს არ შეჯერა. ბოლოს საჩივარი კახა ოქრიაშვილის როგორც გატაცების უშუალოდ დამკვეთის წინააღმდეგ პროკურატურაში მისმა ადვოკატმა წინაკვირეს შეიტანა. პარალელურად კი ბერუაშვილი პარლამენტს მიმართავს და დმანისის მაჟორიტარისთვის დეპუტატის უფლებამოსილების შეჩერებას ითხოვს. პროკურატურის შესაბამისი დასკვნის გარეშე, რა თქმა უნდა, პარლამენტი ვერ იმსჯელებს დეპუტატის მიმართ უფლებამოსილების შეწყვეტის შესახებ. საჭირო ეს ფაქტები იყოს დადასტურებული რაღაცა მაღალი რანგის მტკიცებულებებით. ამჟამად საჩივრის საფუძველზე პროკურატურამ უნდა დაადგინოს აქვს თუ არა კავშირი კახა ოქრიაშვილს 22 წლის წინ მომხდარ დანაშაულთან, თუმცა დაიწყებს თუ არა ძიებას გიორგი ბადაშვილის უწყება. დმანისის მაჟორიტარის წინააღმდეგ უცნობია. პროკურატურა საქმეზე ამძრომდე დუმს.